ამ წიგნების სერიამ ჯერ კიდევ გამოცემამდე დიდი ყურადღება მიიპყრო. შემდეგ კი ყველანაირ მოლოდინს გადააჭარბა და ხალხის დიდი სიყვარული დაიმსახურა. საყვარელ წიგნებს ვაძლევდით ხმებს, ველოდებოდით და ვაგროვებდით იმისთვის, რომ გქონოდა საუკეთესო 50 ან 100 წიგნი, რომელიც უნდა წაიკითხო სანამ ცოცხალი ხარ. ახალ ბინაში გადადიხარ, იწყებ დამოუკიდებელ ცხოვრებას. გინდა შექმნა სიმყუდროვე. თბილი ყუდრობინა წიგნების გარშემო შენდება. Ezep saçukars megobristvis. Iqavi gamorcheuli da sheizine saçukari romelis qvelasgan gamogarches. Da shes megobars arasodes daavizqeba. 100 tsigni romelis unda tsaikitxo sanam tsotskhali kha. Miulotse dabadebis dghe, akhali binis shezena dakhorcineba, natloba, imitom rom tsigni sauketeso saçukaria. Mashase, dareket ekranze agnishnul nomerze da sheizinet tsignebis seria 50 tsigni romelis unda tsaikitxo sanam tsotskhali kha. An 49 plus 1 წიგნი თვეში სულ რაღაც 50 ლარად 11 თვიანი განვადებით. განვადების შემთხვევაში თქვენ ჯამში გადაიხდით სულ რაღაც 550 ლარს 708 ლარის ნაცვლად. და თუ თქვენ ერთიანად გადაიხდით საფასურს, მიიღებთ უპრეცედენტო ფასდაკლებას და უკვე ფასდაკლებული 550 ლარის ნაცვლად გადაიხდით მხოლოდ 468 ლარს და მიიღეთ 50%-იანი ფასდაკლება სასურველი ფერის თანამედროვე დიზაინის თაროზე. Ayrıca tüketici gemonebit, ketri, şavi, anqavis peri. Taros adgilze mogartnot da upasot dagimontajebt chveni kurier. Xolo 100 tsignis shezenis shemtkhovashi mokvedebs upro momgebiani piroba. Tkuen 1416 laris natsvat ikhdit mkholot 1000 lars kamadebit. Anu tveshi 100 lars, xolo ertiani gadaxtis shemtkhovashi 936 lars. Rats tsarmoudgeneli pasia am seriisatvis. Da tanats ertis pasat shegidliat miigot 2 taro. Дарекет ахлави да თქვენ დამატებით საჩუქრად მიიღებთ კიდევ ერთ ექსკლუზიურ პროდუქტს, საკითხავ პლეც, რომელიც შეგქმნით მაქსიმალურ კომფორტს კითხვის დროს. მაშასე, დარეკეთ ნომერზე 215-90-30 და შეიძინეთ წიგნების სერია 50 წიგნი, რომელიც უნდა წაიკითხო სანამ ცოცხალი ხარ. ან 49 პლუს 1 წიგნი თვეში სულ რაღაც 50 ლარად 11 თვიანი განვადებით. განვადების შემთხვევაში თქვენ ჯამში გადაიხდით სულ რაღაც 550 ლარს 708 ლარის ნაცვლად და თუ თქვენ ერთიანად გადაიხდით საფასურს, მიიღებთ უპრეცედენტო ფასდაკლებას და უკვე ფასდაკლებული 550 ლარის ნაცვლად გადაიხდით მხოლოდ 468 ლარს და მიიღეთ 50%-იანი ფასდაკლება სასურველი ფერის თანამედროვე დიზაინის თაროზე. აირჩიეთ თქვენი გემოვნებით თეთრი, შავი ან ყავისფერი. თაროს ადგილზე მოგართმევთ და უფასოდ დაგიმონტაჟებთ ჩვენი კურიერი. ხოლო 100 წიგნის შეძენის შემთხვევაში მოქმედებს უფრო მომგებიანი პირობა. თქვენ 1416 ლარის ნაცვლად იხდით მხოლოდ 1100 ლარს. განვადებით, ანუ თვეში 100 ლარს. ხოლო ერთიანი გადახდის შემთხვევაში 936 ლარს, რაც წარმოუდგენელი ფასია ამ სერიისთვის. და თანაც ერთის ფასად შეგიძლიათ მიიღოთ 2 თარო. დარეკეთ ახლავე და თქვენ დამატებით საჩუქრად მიიღებთ კიდევ ერთ ექსკლუზიურ პროდუქტს. საკითხავ პლეც, რომელიც შეგეკმნით მაქსიმალურ კომფორტს კითხვის დროს.